დღევანდელი გადაცემა კვლევით უნდა დავიწყოთ მალთუხლართების ზონა, ასე დაასათავურეს კვლევა ავტორებმა, სადაც ძირითადად საუბარია ადამიანის უფლებების მასობრივ დარღვევებზე აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის გამყოფ ხაზებზე. ალეკო ცკიტიშვილი, ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენელი, გვერდება თბილისის ბიუროდან პირდაპირ ეთერში, რომელიც აღნიშნული კვლევის რედაქტორია. ასე რომ დარჩეთ ჩვენს არხზე მომდენო 45 წუთის განმავლობაში და ასევე შეგახსენებთ, რომ გადაცემა ჰეშტეგს შეგიძლიათ თვალი ადევნოთ Facebook გვერდის საშუალებით და მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები თემებთან დაკავშირებით. ახლა კი გადავიდეთ თემაზე. 2008 წლის აგვისტოში რუსეთსა და საქართველოს შორის შეერაღებული კონფლიქტის დასრულების მიზნით რუსეთმა და საქართველომ ხელი მოაწერეს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას. დოკუმენტის ხელმოწერის შემდგომ რუსეთმა დაარღვია ეს პირობა და ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი დაიწყო. ბორდერიზაციის არაერთი შემთხვევა გვახსოვს ჩვენ ამათი წლის განმავლობაში. ქართულ სოფლებში მასობრივად ირღვევა ადამიანის უფლებები, ფუნდამენტური უფლებები. მოსახლეობა ეზღუდება წოდოლმა სასოფლო სამეურნეო მიწებზე, სარწყავ წყალზე და ასე შემდეგ. ძალიან მძიმე მდგომარეობა გამყოფ ხაზზე უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ჩვენ როგორც ვიცით, ამ კვლევის ავტორებმა, ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის წარმომადგენლებმა, მოინახულეს არაერთი სოფელი, ისინი იმყოფებოდნენ ოკუპირებულ ტერიტორიებთან არსებულ გამყოფ ხაზებთან და საშუალება ჰქონდათ, რომ გასაუბრებოდნენ ადგილობრივ მოსახლეობას. სწორედ ახლა თბილისის სტუდიიდან ჩვენ გვერდება ალეკო ცკიტიშვილი, ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც მოგვიყვება ამ კვლევის შესახებ უფრო მეტ დეტალს. მოგესალმებით, ბატონო ალეკო. საღამშვიდობისა, ბატონო. მოგესალმები, ტელემაყურებლებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის ამ ანგარიშთან დაკავშირებით. დიახ, დროა დავიწყოთ ამ ანგარიშზე საუბარი. კვლევაში აღწერილია, როგორც მარიამმა თქვა, ბორდერიზაციის, ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის შედეგად განვითარებული მოვლენები. სანამ უშუალოდ კვლევის თითოეულ დეტალს და კომპონენტს ჩავშლით, საინტერესოა, რომ თავიდან დავიწყოთ საუბარი იმის შესახებ, რომ მოსახლეობის უფლებრივი მდგომარეობა საზღვისპირა, ეგრეთ წოდებული საზღვისპირა რეგიონებში როგორია და საინტერესოა, რა უფლებები ირღვა მოქალაქეების, რა უფლებების დარღვევას აქვს ადგილი. საკმაოდ მძიმე სურათია, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზის მიმდებარე არსებულ სოფლებში. ჩვენ, რა თქმა უნდა, ხშირად გვესმის მასობრივი ინფორმაციის საშუალებებიდან ინფორმაცია, თუ როგორ იტაცებენ ადამიანებს ამ სოფლებიდან, მაგრამ არ ქონია სისტემური კვლევა, თუ რასთან გვაქვს საქმე, რა უფლება დარღვევებთან გვაქვს საქმე. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, უფრო სიღრმისეულად გამოგვეკვლია ეს ფაქტები, გაგვიანალიზებინა და გარკვეული ანგარიშის სახით წარმოგვედგინა თავისი რეკომენდაციების ჩათვლით. ჩვენ ვიყავით როგორც აფხაზეთის, ისე სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზების გასწვრივ მდებარე 27 სოფელში. გამოვკითხეთ 100-მდე ადამიანი, ძირითადად ჩვენი ანგარიში ეყრდნობა სწორედ ადამიანებისგან მიღებულ ინფორმაციებს, სწორედ იმ ადამიანებისგან, რომლებიც დაექვემდებარნენ დაკავებას, გატაცებას, ტყვეობას და ეს ანგარიში არის მოცემული, სწორედ ამ ანგარიში არის მოცემული სწორედ მათზე განხორციელებული მათი უფლებადარღვევების ანალიზი. ბატონო ალეკო, ჩვენ ხედავთ მედია საშუალებებში, რომ ყოველდღიურად შუქდება განსაკუთრებით სამხრეთ ოსეთის გამყოფ ხაზთან მომხდარი ადამიანის გატაცებების ფაქტები. დღესაც დაფიქსირდა მოქალაქის გატაცების ფაქტი. როგორი არის ოფიციალური სტატისტიკა, ქართული მხარის მიერ გამოქვეყნებული ოფიციალური სტატისტიკა და როგორი არის მათ მიერ გაჟღერებული მონაცემები? ჩვენ როგორც ვიცით, განსხვავდება ეს მონაცემები ერთმანეთისგან. აი ამ ფაქტს როგორ ხსნით? დიახ, ანუ ეს ჩვენ გარდა იმისა, რომ გამოვკითხეთ მოსახლეობა, გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაციები, როგორც საქართველოს სახელმწიფო უწყებებიდან, ასევე რუსეთის ფედერაციის რამდენიმე სახელმწიფო უწყებისგან, თუმცა მხოლოდ ერთი უწყებიდან, რუსეთიდან მივიღეთ პასუხი. ეს არის რუსეთის უშიშროების სამინისტრო, თუ
გარკვეულწილად ამ სტატისტიკაში ჩვენთვის მაინც მოულოდნელი იყო დაკავებების რაოდენობა, განსაკუთრებით იმ ადამიანების, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ცდილობენ საქართველოს იურისდიქციაში მყოფი ტერიტორიაზე გადმოსვლას. მათი რაოდენობა უფრო მეტია, უფრო მეტ ადამიანს აკავებენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ვიდრე ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე იქეთ გადასვლას. ეს ფაქტები მეტყველებს იმაზე, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არის გაუსაძლესი მდგომარეობა, როგორც ადამიანის უფლებების მხრივ, ისე სოციალურ-ეკონომიკური პირობების გამო, და ადამიანები ცდილობენ გადაადგილდნენ, გადმოვიდნენ გამყოფ ხაზზე და მიიღონ გარკვეული ეკონომიკური, სოციალური სარგებელი საქართველოს იურისდიქციაში მყოფ ტერიტორიაზე. რასაც ხელს უშლის, როგორც რუსეთის საოკუპაციო სამხედრო ძალები, ისე თავისთავად ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული. ბატონო ალეკო, საინტერესოა ისიც, რომ რას ახლდება მთავარ მიზეზებს, როდესაც მოქალაქეებს აკავებენ. საინტერესოა, თქვენ კვლევაში ნახსენები იყო დოკუმენტების თაობაზეც, რა სახის დოკუმენტები სჭირდებათ მათ იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული საზღვარი გადმოკვეთონ, რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში და თავად რუსული მხარე აგრესორი როგორ ხსნის ამ ყველაფერს, ანუ პროცედურული ახსნა ამ ყველაფერს როგორი აქვს? აქ საუბარი არის ჩვეულებრივ ეგრეთ წოდებულ არაღიარებული რესპუბლიკების, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის სახელმწიფო ეგრეთ წოდებულ დოკუმენტაციასთან. იქნება ეს პირადობის მოწვევები, პასპორტები თუ სხვადასხვა ფორმები, რომლითაც მოქალაქეებს, ვინც ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, უფლება ეძლევა როგორც იქ ცხოვრების, ისე გადაადგილების, თუმცა თავისთავად ეს დოკუმენტაცია და ეს სამართლებრივი რეგულაციები თავისთავად უკანონოა, მაგრამ ჩვენს მოქალაქეებს სხვა გზა არ აქვთ, გარდა იმისა, რომ ისარგებლონ ამ დოკუმენტებით, ფაქტობრივად ფარატინა ქაღალდებით, რათა მოიპოვონ უფლება, გადაადგილდნენ და ჰქონდეთ ურთიერთობა ნათესავებთან საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიებზე. მეორე მხრივ, ამ სტატისტიკის მიღმა, რაც ჩვენ მოვიპოვეთ, საინტერესოა თვითონ შინაარსი, თუ როგორ ხდება ეს დაკავებები. ძირითადად უმეტეს შემთხვევა დაკავებების ხდება თვითონ საოკუპაციო ძალების მიერ აღმართული ბანერებისა და ნიშნების და მავთულხართების გადმოღმა. ფაქტობრივად რუსი მესაზღვრეები, რომლებიც პატრულირებენ ამ გამყოფ ხაზებზე, ხშირად მიპარვით, ზურგიდან მიპარვით, ხშირად უხეშად ცდილობენ და აკავებენ ადამიანებს და გადაჰყავთ შემდგომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რაც ფაქტობრივად არანაირ ნორმებში, სამართლებრივ ნორმებში და სტანდარტებში არ ჯდება. ეს არის ბანდიტური თავდასხმები ფაქტობრივად. ბატონო ალეკო, უნდა კითხოთ, ადამიანებს თავს ესხმიან და მიყავთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. თქვენ ახსენეთ, ბატონო ალეკო, ხშირად თქვენ ახსენეთ, როგორ ეპყრობიან რუსები აგრესორები ჩვენს მოქალაქეებს გატაცების პროცესში, რომ უკნიდან მიპარვით და ყონდახის ჩარტყმით მიყავთ ისინი საზღვრებს მიღმა, ხო? ჩვენ წავიკითხეთ, ეს კვლევა ბუნებრივია და იქ მოქალაქეები ყვებიან ასევე თავად იზოლატორში, რა სიტუაცია არის და არასათანადო მოპყრობას. მაგალითად, ერთ-ერთი მოქალაქის მონათხრობი ამოვიკითხეთ, რომ მთელი გზა ფეხშიშველი გაგვატარესო, იმიტომ რომ რაღაც ურჩობა
რას ქონდა ადგილიო წყალსარგვალევინებდნენ და ასე შემდეგ. იყო საუბარი ორსული ქალის მონათხრობის, რომელიც სამედიცინო დახმარების მისაღებად ფიქრობდა, რომ გადმოსულიყო ჩვენს ტერიტორიაზე და ასევე დააკავეს. ასევე მოქალაქეებს აქ აღნიშნული აქვს ძალიან საინტერესო დეტალი, რომ კარგი იქნებოდა თუ ქართული მხარე უფრო რეგულარულად მოახდენდა პატრულირებას, მაშინ ამდენს ვეღარ გაბედავდნენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა პატრულირების გაძლიერება მეტნაკლებად ამ პრობლემის მოგვარების გარანტი? პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია საქართველოს ხელისუფლებისადმი არის სწორედ პატრულირების გაძლიერება. ჩვენ ნახეთ იმ სოფლებში მოსახლეობა, სადაც პატრულირებას ახორციელებენ ჩვენი საპოლიციო ძალები, ასეთი სოფლები ბევრი არ არის, მაგრამ როგორც ამ გამოკითხვებით ირკვევა, სწორედ ამ სოფლებში უფრო ნაკლები ხასიათი აქვს ასეთ უხეშუფლება დარღვევებს, ადამიანების გატაცებებს, და ნამდვილად არის პრევენცია, როდესაც ჩვენი პოლიცია პატრულირებს განყოფილ ხაზების სიახლოვეს. ასევე ჩვენ გვაქვს რეკომენდაცია, რომ გამშვები საპოლიციო პუნქტები იყოს არა ამ სოფლების სათავეში, რომელიც ძალიან დაცილებულია ეგრეთ წოდებულ გამყოფ ხაზებზე, არამედ ამ სოფლების ბოლოსკენ, და პოლიციამ უფრო ადვილად შეაფასოს არსებული ვითარება ერთი მხრივ, და მეორე მხრივ უფრო აკონტროლოს გადაადგილება მოქალაქეების და გააფრთხილოს ისინი, რომ გარკვეული პერიმეტრის იქეთ უკვე ოკუპირებულ ტერიტორია და მათ სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება, თუ კი გადაადგილებას გააგრძელებენ. ამ მეორე მხრივ თვითონ რუსეთის საოკუპაციო ძალების ქმედებები უნდა შეფასდეს, რა თქმა უნდა, დანაშაულებრივ ქმედებებად. საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს ყველა საერთაშორისო მექანიზმი და დიპლომატიური არხები იმისათვის, რომ დაფიქსირდეს ყველგან ეს უფლებადარღვევები და უფრო მეტის ხშირად დანაშაულები, რომელიც ჩადენილი არის ეთნიკური ნიშნით, ხშირად ეთნიკურად ქართველი მოსახლეობის წინააღმდეგ. დიახ, ბატონ ალიკო, საინტერესო ასევე ისიც, რომ აფხაზეთის დე-ფაქტო სასამართლო ხელისუფლებაშიც არსებობს კორუფციის პრობლემები. ჩვენ როდესაც ანგარიშ ვეცნობოდით, იქ არაერთხელ და ჯერ უნდა ეწერა ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში არის ძალიან მაღალი ჯარიმები, დაუსაბუთებელი ჯარიმები, თან ასევე პრობლემა არის ისიც კიდევ, როდესაც მიდიან მოქალაქეები, მათ საერთოდ არ უმარტავენ, მათ რაღაც სასჯელს აწერიებენ აურაცხელ დოკუმენტაციაზე ხელს, ისე რომ შინაარსაც კი არ აცნობენ. და რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ვიცით, ეს დე-ფაქტო და მარიონეტული სასამართლო პრინციპები ფუნდამენტალურად ეწინააღმდეგება ევროპულ სასამართლოს. აი ამ შემთხვევაში ევროპისა ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობისგან რა გამოხმაურებებია აი ამ მიმართულებით, რას ამბობენ იმაზე? ეს ანუ დე-ფაქტო აფხაზეთის და ამ შემთხვევაში სამხრეთ-ოსეთის აღსრულების მექანიზმის სამართლებრივ რამდენად შეიძლება მივიჩნიოთ სწორად, რას აკეთებს ამ შემთხვევაში საერთაშორისო სასამართლო, რა ნაბიჯებს გადადგამს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ის პრობლემაა, რომ თვითონ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი არაღიარებული ქვეყნებია და ფაქტობრივად ის ეგრეთ წოდებული სასამართლოები არ არის აღიარებული საერთაშორისო სამართლით, და მეორე მხრივ ეს გაბატონებული კორუფცია, რაც არსებობს ზოგადად ამ ტერიტორიაზე და მძიმე კრიმინალური ფონი, ასევე ყოველგვარ სამართლიანობას და სამართლის არსებობის განცდას ართმევს იქ ცხოვრებ მოქალაქეებს, და სხვათა შორის აქ საუბარი არა გვაქვს მხოლოდ ქართველებზე. ყველა ის მოქალაქე, ვინც ცხოვრობს დღეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის ბატონობის ქვეშ, არის დაზარალებული და იჩაგრება ამ რეჟიმის მიერ, და საჭიროა სამომავლოდ ერთობლივი ძალისხმევა ხალხების, როგორც
ქართველების, ისე აფხაზების და ოსების, რათა ეს საოკუპაციო რეჟიმები ბატონობა დასრულდეს და გათავისუფლდნენ ეს ტერიტორიები. ბატონო ალიკო, როცა დარღვევებზე საუბრობთ, საერთაშორისო კონვენციებს უშველიებთ ხოლმე ძირითადად არგუმენტებად და ეხლა საუბრობთ, რომ აი საერთაშორისო ორგანიზაციების ჩარევა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. აი მე უნდა გკითხოთ, საკმარისია თუ არა საერთაშორისო ორგანიზაციების რეაგირება ხოლმე ამგვარ ფაქტებზე, მაგალითად როცა საუბრობთ იმგვარ უფლებების დარღვევაზე, როგორიც არის მაგალითად ბავშვთა უფლებები, განათლების უფლება და ასე შემდეგ. ჩვენ ვიცით, რომ გალის ტერიტორიაზე უკვე წლებია მშობლიურ ენაზე განათლების მიღების საშუალება არ აქვთ ბავშვებს და რაღაც 2015 თუ 16 წლიდან დაიწყო დაწყებით კლასებში მხოლოდ ისიც ქართულ ენაზე განათლების მიღება და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე საკმარისია საერთაშორისო ორგანიზაციების რეაგირება და არის თუ არა გარანტი ეს კონვენციები, რომ რაღაცა მინიმალური უფლებები მაინც იყოს დაცული ამ ადამიანების? თვითონ კონვენციები რა თქმა უნდა არის გარანტი, მაგრამ სამწუხაროდ რეალურად ინსტიტუტები, საერთაშორისო ინსტიტუტები ვერ ახორციელებენ ეფექტიან მონიტორინგს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რადგან ამ ინსტიტუტებს არ აქვთ დაშვება ამ ტერიტორიაზე. რუსეთი უკრძალავს მათ და არ უშვებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ფაქტობრივად გარდა წითელი ჯვრის ორგანიზაციასა, მე ვერ ვიხსენებ რომელიმე სხვა ორგანიზაციას, რომელიცაც შეუძლია რომ უშუალოდ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩავიდეს, შეისწავლოს არსებული მდგომარეობა და ასახოს თავის ანგარიშებში. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიმართ ჰქონდა ჩვენ რეკომენდაცია, ჩვენ ვისაც შევხვდით მოქალაქეებს, რომლებიც დაექვემდებარნენ გატაცებას და მათ შორის ტყვეობაში მყოფებდნენ თვეების თუ წლების განმავლობაში ოკუპირებულ ტერიტორიებზე, როდესაც ისინი უბრუნდებიან თავიანთ სოფლებს, ოჯახებს, მათთან როგორც საქართველოს ხელისუფლების საგამოძიებო ორგანოების წარმომადგენლებს, ისე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებს აქვთ კომუნიკაცია და მისია სათანადოდ ახდენს დოკუმენტირებას ამ ფაქტების, თუმცა ამ დოკუმენტირების შემდგომ არ ხდება მათი შეფასებების, მათი შთაბეჭდილებების და რეკომენდაციების გამოქვეყნება არსად და ჩვენი რეკომენდაცია სწორედ რომ გარკვეული ნაწილი, შეიძლება ყველაფერი არა, მაგრამ იყოს საზოგადოებისთვისაც ხელმისაწვდომი. ბატონო ალიკო, საინტერესოა, აი შეჯამების კუთხით აუცილებლად თქვენი რეკომენდაციები ახსენეთ, შეჯამების კუთხით კვლევაში ბოლოს რეკომენდაციებია დაწერილი. საინტერესოა ეს რეკომენდაციებიც, რომ გაგვაცნოთ, რომელ სახელმწიფო უწყებას თქვენ რა რეკომენდაციას აძლევთ და ამით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ხანუ უკვე ვისაუბრეთ, რომ უნდა მოხდეს პატრულირება ამ გამყოფი ხაზების გასწვრივ, ეფექტიანი პატრულირება და საგუშაგოების განთავსება უშუალოდ გამყოფი ხაზების სიახლოვეს. რა თქმა უნდა, აქ არ იგულისხმება ის, რომ ეს საგუშაგოები იმდენად ახლოსაც არ უნდა იყოს იმ მათუხლართებთან თუ უკანონოდ მონიშნულ ეგრეთ წოდებულ საზღვართან, რომ შემდგომ ამით შეიქმნას რაიმე ინციდენტების საფრთხე, მაგრამ გარკვეულ ლოგიკას უნდა ექვემდებარებოდეს ამ საგუშაგოების განთავსება და ის შეძლებისდაგვარად ახლოს უნდა იყოს ოკუპირებულ ტერიტორიების გამყოფ ხაზებთან, რათა მოსახლეობას უფრო ჰქონდეს დაცულობის შეგრძნება. ასევე ჩვენი რეკომენდაცია მიმართულია იუსტიციის სამინისტროს წინააღმდეგ, რომ სწორედ სამინისტრომ უნდა გამოიყონოს ყველა სამართლებრივი, კვაზისამართლებრივი თუ სხვა საერთაშორისო მექანიზმები, რათა საერთაშორისო თანამეგობრობა მსოფლიო იყოს ინფორმირებული იმ უფლებადარღვევებზე და დანაშაულებზე, რაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხდება. ჩვენ შარშან ჯერ კიდევ, როდესაც არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობა მოხდა ცხინვალის იზოლატორში, არასამთავრობო ორგანიზაციებმა მიმართეთ ხელისუფლებას, რომ შეეტანა რუსეთის წინააღმდეგ სახელმწიფოთა შორისი საჩივარი ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და ძალიან კარგი არის, რომ ხელისუფლებამ ეს ნაბიჯი გადადგა რამდენიმე თვის შემდეგ, მართლაც ეს საჩივარი შევიდა
სტრასბურგის სასამართლოში და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ რა შეიძლება, რა მექანიზმები და სამართლებრივი საშუალებები შეიძლება გამოიყენოს ხელისუფლებამ ამ ვითარების წინააღმდეგ. მადლობა ბატონო ალეკო. შესაბამისად ჩვენ მოუწოდებთ, რომ ეს ნაბჯები კვლავაც მომავალში იყოს გადადგმული, ესეთი რეკომენდაცია გვაქვს ხელისუფლებისა. ბატონო ალეკო, მოკლედ თქვენი რეკომენდაციები არის ძალიან საინტერესო და ბოლო კითხვასაც დაგისვამ, თუ შეიძლება თქვენ პრინციპში რაღაცა კომპლექსურად ბევრი მიმართულებით მიეთით რეკომენდაცია და ამ პრობლემის მოგვარების გზად რაღაცა ერთ ვალდებულებას, ერთ რომელიმე კონკრეტულ უწყებას ან ორგანიზაციას ვერ დავაკისებთ, ხო? როცა ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტებზე ვსაუბრობთ, რაც ყველა ხელი არის გაშვერილი რუსეთისკენ, რომ რუსეთმა უნდა აიღოს პასუხისგებლობა აი ამ ყველა ადამიანის დარღვეულ უფლებაზე, თუმცა არსებობს თუ არა ვინმე ან რაიმე ძალა საერთოდ, რომელიც რუსეთს აიძულებდა, რომ მსგავსი ქმედებებისგან თავი შეეკავებინა. თუნდაც ის უწყებები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, ან საერთაშორისო ორგანიზაციები, ან ქართული მხარე, და დავამთავროთ ამითი ბარემ საუბარი. ალბათ ყველა ერთად უნდა იყოს სწორედ ამ ძალადობის წინააღმდეგ მიმართული საერთაშორისო საზოგადოებაც და საქართველოც, როგორც ხელისუფლება, ისე სამოქალაქო საზოგადოებაც. მნიშვნელოვანი იყო, რომ დღეს გამოქვეყნდა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში საქართველოში ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ, სადაც არის სწორედ რუსეთის ქმედებები სათანადოდ გაკრიტიკებული და აღნუსხული ის უფლებადარღვევები, და ასევე დღეს მოვისმინეთ ჩვენ ნატოს გენერალური მდივნის კომენტარი ამ უფლებადარღვევებთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა, მხოლოდ კომენტარებით ამ საქმეს თვითონ არ ეშველება, მაგრამ ცხადია ეს ზეწოლა საერთაშორისო საზოგადოების, საქართველოს სახელმწიფოსი და სამოქალაქო საზოგადოების რუსეთის წინააღმდეგ საბოლოო ჯამში მაინც გამოიღებს შედეგს. და მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ და ხაზს გაუსვამ იმას, რომ თვითონ აფხაზი და ოსი ხალხის უფლებები არის ძიმე მდგომარეობაში ოკუპირებულ ტერიტორიაზე, და მნიშვნელოვანია ერთობლივი ძალისხმევა, არადამიანური და სასტიკი რეჟიმის, რუსეთის ოკუპაციის წინააღმდეგ ამ ხალხებთან ერთად. და ეს არის როგორც ქართველების, ისე ოსებისა და აფხაზების საერთო მიზანი, რომ გავათავისუფლოთ ეს ტერიტორიები ოკუპაციისგან. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალეკო. ალეკო ცხიტიშვილი ადამიანის უფლებათა ცენტრის ხელმძღვანელი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გვიყვებოდა ძალიან საინტერესო კვლევაზე, რომელსაც ჰქვია მავთულ ხლართების ზონა.